მაგალითად, როდესაც ოჯახის წევრებიდან ერთი არის მორწმუნე, ქრისტიანი, გნებავთ ქალი, გნებავთ კაცი და მეორე არც მორწმუნეა, არც ღმერთი არ სწამს. ასეთ შემთხვევაში როგორი უნდა იყოს თანაცხოვრება? ეს კითხვა შემოვიდა და განსაკუთრებით ფიზიკურ თანაცხოვრებაზე სწავლდნენ კითხვას. რა თქმა უნდა, როდესაც პასუხისმგებლობა გაქვს ოჯახის და ყავს ცოლი, რომელსაც არ წავს ღმერთის ან ქმარი, აქ უკვე შენ მხოლოდ შენს გრძნობებზე არ ხარ დამოკიდებული. შენ გიწევს ბევრი კომპრომისის გაღება, იგივე ქრისტიანულ ცხოვრებაში. მე ხა ყოველს მრევლზე არ ვისაუბრებ, მაგრამ ოჯახი რო არ დაინგრეს, ეჭვი რო არ გაჩნდეს, ბევრი მიზეზით ზოგჯერ არის, რომ მაგალითად კაცი ან ქალი უარს ამბობს ცოლ-ქმრულ ვალდებულებას და მე ორივე რომელიმე წყვილიდან ერთ-ერთი ეჭვიანობს, რომ გადავუყვარდი, არ უყვარვარ ან რაღაც ისეთი ხდება ცხოვრებაში და ბევრ ბზარს აჩენს. ამიტომ ერთია შენ გწამდეს, მაგრამ მეორეა იტვირთო, ვისაც არ წამს. ვინაიდან შენ უკვე უღელში შედგი საკუთარი ნებით, ესე ვთქვათ, თავი და უნდა გაითვალისწინო შენი მეორე ნახევარი. ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. მარხვის დარგვა ნამდვილად არ იქნება, ეს იქნება ტვირთვა, რასაც ქვია ცოლ-ქმრული ქრისტიანული ჯვრისა. როდესაც შენ გახდი ქრისტიანი, შენ მეორე ნახევარი არა. გაიხარა.